არი ფიქრობთ რომ ეს ნამდვილი ომია, თუმცა როდესაც იცი რომ თამაში ხარ, სადაც კლავიატურის და თაგვის ნაცვლად ხელში იარაღი გიჭირავს, ტყუები კი უმტკივნეულოა, მაშინ მთელი აზარტი თერთვები პეინტბოლის თამაში. Orientez-vous dans la position de l'équipe parmelite à mesure de la territoire de Gantausebuli. Mais Pinzlops aram cholot moqarulabs. Aramet xirat sakutari initiative de tadarabs turnirabs. Amjarat bam kartult amqan universitetebs umas Pinzla. გამოცდილება არ ქონდა, უბრალოდ რეზერვში ვართ ნამყოფები რა ყველანი და იქ აური ანუ რელიეფიდან გამომდინარე ქონდა გამოცდილება იარაღთან შეხება ქონდა პოზიციები ვიცოდით შეტევა ანუ ჩასაფრებებით ვართ ამ კონკრეტულ თამაში არ ქონდა გამოცდილება თამაში და სამივე დავამარცხეთ თავარიეთ ესე ვარ ჩემპიონი თესეუს გამარ ჯოს გასასწავლებლიდან ფინალში ჯავახიშვილის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტი და აისეთი გავიდნენ. ბრძოლა დაძაბული გამოდგა თავისი კამათით, აღშფოთებული მოკლულების გაცოცხლებითა და ბოლოს სახელმწიფო უნივერსიტეტის გუნდის გამარჯვებით დასრულდა. Იმისთვის რომ მონაწილეობა მიიღოთ, აუცილებელია შეკრიბოთ გუნდი. სიამონებისა და გართობის ეს ფორმა ძვირი არ დაგიჯდებათ. ჩვეულებრივი მომხმარებლისთვის ფასები გვაქვს ორნაირად იყოფა პაკეტი 20-ლარიანი და 25-ლარიანი პაკეტია 20-ლარიანი პაკეტში შედის სრული აღჭურვილობა მოთამაშის თავის ფორმიანი იარაღიან ყველაფერად პლუს მოედნის იჯარა და 50 ტყვია თითო კაცზე 25-ლარიანში ყველაფერი იგივე უბრალოდ 50 მეგრად 100 ტყვიას მოიხმარს მოთამაშე უახლოეს მომავალში კი ჩატარდება შეჯიბრები ცალკეულ კომპანიებს შორის მათ შორის მედიაც მოიაზრება